მოგიხსენებ ბათ რომ დღესდღეობით არსებული სერვისები, რასაც ახორციელებს World Vision საქართველოს წარმომადგენლობა, თანადაფინანსებული არის სახელმწიფოს მიერ, ამიტომ World Vision საქართველო ახორციელებს თანამშრომლობით ადვოკატირებას სახელმწიფო სექტორთან იმისათვის, რომ სერვისების დაფინანსება გაუმჯობესდეს და ასევე გადაიხედოს ის პოლიტიკა თუ პრაქტიკა, რომელიც ამ ეტაპზე არც თუ ისე ქმედითია, გარკვეული თვალსაზრისით ქუჩაში მიცხოვრები და მომუშავე ბავშვების პრობლემათა გადასაჭრელად. ბოლო დროინდელი მოვლენებიდან საკმაოდ აღსანიშნავი იყო კანონ პროექტის შემუშავება, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ დაამტკიცა, რომ ეს კანონ პროექტი საუბრობს სოციალური მუშაკის გაზრდილ პასუხისმგებლობაზე, მოახდინოს ქუჩაში მიცხოვრები და მომუშავე ბავშვის იდენტიფიცირება და ამასთანავე მისცეს სოციალურ მუშაკს დისკრეციის უფლება, რომ მოახდინოს მსხვერპლისა და მოძალადის იზოლაცია ადგილზე იმ შემთხვევაში, როდესაც ადგილი აქვს ბავშვის უგულებელ ყოფას ქუჩაში მისი მათხოვრობის დროს, ან როდესაც ადგილი აქვს ეწოლას ოჯახის წევრთა მხრიდან. ამ კანონ პროექტთან დაკავშირებითაც გარკვეული არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან გამოითქვა აზრთა სხვადასხვაობა და ამ ნაწილშიც ჩვენმა ორგანიზაციამ საჭიროთ მიიჩნია მოეწვია ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული კოალიციის წევრი ორგანიზაციები, რომ მომხდარიყო დისკუსია ქუჩაში ცხოვრობით და მომუშავე ბავშვებთან დაკავშირებით. კარგი სერვისები შეიძლება საქართველოში, თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ეს სერვისები ძირითადად არის სამასკო მექანიზმები და არა პრევენციული. პრევენციისათვის აუცილებელია დამატებით მოხდეს შესწავლა ბავშვების საჭიროებების, გაანალიზდეს რა არის გამომწვევი მიზეზები იმისა, რომ ეს ბავშვები ქუჩაში ცხოვრობენ და მუშაობენ, და მოხდეს სახელმწიფო სერვისების და ხედვის გაუმჯობესება, რათა გავაძლიეროთ ოჯახები და ბავშვს ყველა ეს სერვისი განათლების, ჯანმრთელობის დაცვისა და სხვა უფლებების დაცვის კუთხით მიეწოდოს ოჯახურ გარემოში და არ ამოსდეს ქუჩაში.